გვარიშვილი 12 წლის. ვსწავლობ გიმნაზია იბერიაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ცეკვა, ხატვა და მუსიკა. აგერა ყველაზე მეტად მეყვარს ხატვა. ხატვა რომ დავიწყე, ვიყავი 4 წლის. ჩემი პირველი ნახატი იყო სოფლის სახლი. ზალიკო სულაკაურს ჰქონდა ასეთი ნახატი და მე გადავიხატე. 4 წლისო ვიყავი შევიდი ხატვის წრეზე და დავდივარი 3 წელი. მე იმიტომ გამოვედი რომ ჩემი ძვისწავლებული ხატვა და ჩემი შემეძლო სხვადასხვა საგნების ნახატვა. ყველაზე მეტად მეყვარს სახლის ან პეიზაჟების ხატვა, ასევე პორტრეტების ხატვას მეყვარს. და უმეტესად მეყვარს ზღვისპირა ნახატების ნახატვა, სადაც გემებიც ვრავენ. ყველაზე ხშირად გემებს იმიტომ ვხატავ, რომ მეყვარს ზღვა და ჩემი მომავალი საქმიანობა იქნება ან არქიტექტურა, ან მეზღვაურობა. ჩემი საყვარელი ფერი არის ლურჯი და არ მომწონს ყავისფერი. ყველაზე კომფორტულად ვხატავ ფერადი ფანქრებით. მე მაქვს 200 ნახატი და ჩემს ნახატებს ვაგროვებ. ნახატებს იმიტომ ვაგროვებ, რომ გავიზნები, გავიხსენო ჩემი ბავშვობა, როგორ ხატავდი ბავშვობაში. ჩემი აზრით ბავშვობა მთავრდება 10 წლის ასაკში. მე უკვე ძალიან მენატრება ჩემი ბავშვობა. ახლა მინდა ვიყო 3 წლის, რადგან მქონდა უდარდელი ბავშვობა. ახლა სანერვიულო არ დამემატა, მაგრამ ბავშვობა მან ჩეკდა. ორჯერ მქონდა გამოფენა და უფრო კარგად მახსოვს მეორე გამოფენა. იმიტომ რომ ძალიან კარგი ნახატები მქონდა ტილოს. გამოფენაზე გავყიდე ჩემი 5 ნახატი და იყო მისი ფასი იყო 20 ლარი. ფული როდესაც მაქვს, მე ვეხმარები გაჭირვებულ ადამიანებს და ვყიდულობ ხატვის საშუალებებს. ყველაზე ხშირად ნახატებს ჩუქნი დედას. მეც მეყვარს საჩუქრებს რომ ჩუქნიან. თოლის ბაბუა სამწუხაროდ ერთი წელია აღარ მოაქვს საჩუქრები. იმიტომ რომ უკვე გავიზარდე. მაგრამ მეც მეყვარს საჩუქრები. ბოლოს თოლის ბაბუა მომიტანა ჭკვიანი საათი. წესო მოვიდეს მინდა მომიტანოს iPhone X-ს. ჩემი ოცნების საჩუქარი არის smart მანქანა. მე ძალიან მიყვარს ცეკვა და ერთი წელი ცეკვავდი ანსამბლში. მე იმიტომ გამოვედი რომ დრო აღარ მქონდა. ჩემი დროის უმეტესი ნაწილი იხარჯება სწავლაში, ჭამაში და ძილში. მართალი რომ თქვა, გული არ წყდება რომ ცეკვიდან გამოვედი. იმიტომ რომ რიში სწავლას მინდა და ყველაფერი ვისწავლე. ჩემი საყვარელი ცეკვა აჭარი. საყვარელი ილეთია ჩასმა. მინდა ისე კარგად ცეკვავდე რომ დიდ სცენაზე ვიცეკო. მაქვს შინდისფერი ჩოხა, რომელიც ძალიან მიხდება. კიდევ მინდა მქონდეს თეთრი ჩოხა და ქორწილში თეთრი ჩოხით ვიქნები. სამწუხაროდ ამ ეტაპზე შეყვარებული არ მყავს, მაგრამ ადრე მყავდა. წინა შეყვარებულს იმიტომ დავშორდი, რომ ის პარიზში წავიდა საცხოვრებლად. დიდი ალბათობით 18 წლის რომ გავხდები, აუცილებლად წავალ პარიზში. ჩემი აზრით ცოლს მოვიყვა, როცა ვიქნები 27 წლის. შვილებს დავარქვევ სალომეს და გიორგს. ჩემ ცოლს დავარქვევ ანა მარიას. ჩემი სკოლა ძალიან მიყვარს, რადგან არიან ძალიან კარგი ბავშვები და ძალიან კარგი მასწავლებლები. ჩემ სკოლაში ყველა ცელკია ჯემი კახეთი. ყველაზე ჭკვიანია მარადი მიქელაძე, ყველაზე მშვიდია ნატალი ქათამაძე, მე ვარ ყველაზე მხიარული და კეთილი. ჩემი საყვარელი საგანია მათემატიკა. საყვარელი მასწავლებელია ქეთი მახარაძე, იმიტომ რომ არის კეთილი, მოსიყვარულე და ძალიან კარგი. ასევე მეყვარს ჩემი მეორე მასწავლებელი ნაირა გუნდაძე. ისიც ძალიან თბილია და მოსიყვარულე. სახლში ვცხოვრობთ მე, мама, დედა, ჩემი ძმა და ბებო. კიდევ მინდა მყავდეს ერთი და. ჩემი ძმა არის 9 წელი და ქვია საბა. ის არის ცელკი, საინტერესო და ზარმაცი ბიჭი. ჩემი აზრით საბა რომ გაიზრდება გამოვა კარატესტი. მამიკო არის სიმპათიური, მშრომელი და მზრუნველი. დედიკო არის ლამაზი, თბილი და საუკეთესო. არის კარგი დიასახლისი და აკეთებს ძალიან გემრიელ საჭმელებს. ჩემი საყვარელი საჭმელია შაურმა. ნიზლავზე შემიძლია შევჭამო 3 ცალი ცხალარიანი შაურმა. მიყვარს კითხვა თუ წიგნი საინტერესოა. ჩემი საყვარელი წიგნია ბიზია თომას კოხი. ასევე მიყვარს ფილმების ყურება და ჩემი საყვარელი ფილმია რობინსონ კრუზო. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს გავასოცხლებდი ჩემს ბავშვს. ჩემი აზრით ადამიანი უკვდავი არ უნდა იყოს, მაგრამ მინიმუმ უნდა ცხოვრობდეს 200 წელი. სამოგზაუროდ სიამოვნებით წავიდოდი ბარსელონაში და პარიზში. ძინა მონაწილემ დამიტოვა ასეთი კითხვა, მიყვარს თუ არა პოეზია? პოეზია ძალიან მიყვარს და სულ ვარ კარგი ლექსის ციებაში. ჩემი საყვარელი ლექსია ზურაბ გორგილაძის ჩაუნქრალი სანთლები. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ ასე შეკითხვას. ვისთან ერთად გაფრინდებოდა კოსმოსში? მე მაგალითად კოსმოსში გავფრინდებოდი ჩემ ძმასთან ერთად. ბედნიერება არის შვიდად რომ ხარ და არაფერი არ გაწუხებს. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.